გახსოვს და იყავს რკო ხარ ყავს. კი. ან არა, არა. სამიკო. აა, შენ თამიკოს რიფი გახსოვს? აი. მე რო საინტერესო ამბავი ეს უცებ გამოაშკარავდება ხოლმე. არ გახსოვს სწრაფია ჟენი მას? ასოსო მიქარა რაღაც. სახელს არ მასახელებ ჯერჯერ. კარგი. ეს ბავშვები ვინ არიან ისინო? არიცნო, შემოყარულები ხარ? თქვენ ძალიან ხიარული იუბილარი ყავს. ბავშვები, თქვენ რატის მეგობრები ხართ? დია! ნათესავები? დია! მეზობლები? შრომლები? დია! უი, მუშაობ რატი? სად მუშაობ ახლა? ბაღის დირექტორი ხარ ხო? სარში ხელი? მეშინია მეშინია ხა? ოჩა. აი შეგვყრათ რატი? რატი? ეს შეხო იქ რო შედავადები დღეს უნდა მოვაწყოთ კონკურსები, თამაშები, მე გავიმარჯვო და დავიმსახუროთ სიურპრიზი. პრიზი. დავიწყოთ? პირველი შეჯიბრი იქნება ესეთი, ვინც ყველაზე ხმამახლა მიულოცავს რატის, იმას ექნება 5 ქულაკი. აი. რატი, ოღონდ შენ უნდა არჩიო გამარჯვებული, ხო? ყველას კარგად დააკვირდი და ჩვენ ესე ვთქვათ, 3 ქულაში ვთქვათ ესე რატი კილოზე დაბადების დღეს. 1, 2, 3. აუ რატი, ყველა ისაკვირო და ბრავიც ვის არჩიო? შენ ნებაზია ვისაც კიდე 5 ქულა დაუწარე. კილოცა 5 ქულა გაქვს, უკვე პირველი 5 ქულა დაიმსახურა. ეხლა მითხარი, ვის უყვარს თამაშები? ქართობა ვის უყვარს? შეჯიბრი ვის უყვარს? რატი ვის უყვარს? დიკო ვის არ უყვარს? პროვოცა ცუდი მიქხნეს ახლა. არ გიყვარს დედიკოები? შეგაშლევინეთ ყურადღებით, იყავით რომ აღარ შეგეშალოთ, კარგი? და მეც მაგას ვამბობ, მე ჩემი ბრალია, მე შეგაშლევინ. აბა, ეხა მითხარი ყველაზე მაგარი ვინ არის? მე. ყველაზე ყოჩაღი? მე. ყველაზე ჭკვიანი? მე. ყველაზე ბოთე? მე. აუ, კარგი, რა ეხა აღარ შეგეშალო. ხომ იხვით როგორც უნდა ეს თამაში, აბა? ვინ არის სუპერ გოგო? აჩა გოგოებო. ეხლა მითხარით ვინ არის სუპერ ბავშვი? ბიჭებო, თქვენ ხო ხართ სუპერ ბავშვები? ეხლა მითხარით ვინ არის სუპერ ბიჭი? აი გოგო შევაშალოთ. აი ესე ვისაც არ შეეშმება, კარგად ითამაშებს და იმსახურებს ქულებს და სიურპრიზებს. პირველი ეხა პირველი თამაში ჭკვიანებისთვის იქნება ესეთი. აბა ვინ გამოიცნობს რა ჭირდება რატის იმისთვის რომ დაემსგავსოს ნამდვილ მეფეს? გვირგვინი. ახლა როგორი გვირგვინი? ეხა თქვა გვირგვინი. მაგრამ ეს ნამდვილი მეფის არ არის და როგორი გვირგვინი უნდა? ის კარდამზადებული? მე. ოქროს გვირგვინი, ოქროს ბიჭი ხარ შე? აბა ტაში დაუკრეთ რატ? უი მომიდა უკვე. გადაიქცა ნამდვილ მეფე რატი? 1, 2 და 3. აი მესი გიბა, როგორი იუმორის გრძნობა? რა ეგრე კი არა, აი ეს რაღაც. აა მე მივხვდი. შენ ხო ჯერ პატარა ბიჭი ხარ, თლა დიდი ხარ, ხარ და თავით პატარა გაქვს ხო? დიდი ბიჭი რო გაიზდები, ნამდვილ ცოლს რომ მოიყვა, თავი ხო გაგეზდები? შენ ხომ ახლა? კი, მე კარგად გექნება. აბა, შენ გგონია რომ კარგად გა? გვირგვინი კარგად გექნება? კი, მე ესე წამოვიდა ბუსი და ახლა ესე მოქს. გვირგვინი და მაგარი გავხდები როგორ შეგვიძლია. მომეცი აბა შენი თავმა ჩვენ. აჰა, აი კარგად გა. ახლა შევინახოთ, კაი? ძალიან დიდი კაზა ყაშდა უყარიყო. აი ეს. რა, ის ანამ შენ ერთი 25 წლის ბიჭი გასწები და ჩავიდეთ და ვითამაშოთ. კარგი, რა ვის ფორ მინდა სენდა მაგათად ლექსის. არა. ან ვიყავ. არა. მაშინ ჩაცუნდული შენ მეგობრებო. ა მე მინდა ერთი კონკურსი. დედიკო ითამაშებ ჩვენთან ერთად. აი.